ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ, რომ შეცდომები როგორ არ დაგვიშვიე, მაგრამ მთავარი არის რომ გულწრფელად უნდა ვილაპარაკოთ. ესე რო წავლენ. ვინ უნდა მოვიდეს და რა ფორმით უნდა მოვიდეს? ამ მდგომარეობაში, გეთანხმებს პრობლემაა, მაგრამ მაინც მოგვარებადია. არის. არ ვიცი რა. გეუბნები აგერა ვალერიმ გუშინ თქვა სასწრაფოდ გაერთიანდითო ოპოზიციური ძალებიო და სწორია. უნდა აუ ვალერიმ თუ თქვა ბაზარია რა. რას ელოდება ვერ გავ. ეს რაღაცა ნუ აი ყოველ შემთხვევაში პარტიები თუ გაერთიანდებიან, ეს ქალბატონიც იქ იქნება და ერთთან მოლაპარაკება ყოველთვის ადვილი არის და ჩვენ მოგვიწევს ევროპისთვის, აი როგორ გითხრა რა, კარების გაღება. დათო, ახლა განცხადება რო გააკეთო სალომე ზურაბ, აი მე გეტყვი. აი აი ხო. აი რა მოცემულობაა. მე არა ვარ მისი ფანი. არავინ ფანები არა ვარ ჩვენ. მაგრამ ვითარებამ შექმნა ახლა ეს ხო? სალომე ზურაბიშვილი ლექსაბატის გარდა არავის ფანი არა. მაგიდაზე ხელი და თქვას რომ რა? მობრძანდით და გაერთიანდით, ვერც ერთი პარტია წინააღმდეგ ვერ წავა. და ვინ წავა ჩაიცირება ყველა. ხალხია რომ გამოახერხა. ხელს რა მაგრა უპარტყუნავს მაგიდას. ის ქარტია რომ გამოაქვეყნა, ხელი მოაწერეთო, მაგრამ თან დააყოლა. აქ რაღაცა მრავალწახნაგოვანი იდიოტობაა და რაღაც დიდი იმის მოლოდინში ვართ აქ. მე მგონი ჩვენ კავკასია საერთოდ აღარ უნდა გავუშვათ. არა ხო, რაღაცა თუ გავუშვებთ, უნდა გავუშვათ აი ესეთი მომენტები, რა თუ ვალერა გელბახიანი რომ რაღაცაზე ინტეგრამზე ლაპარაკობს. ხო, აი ან როგორც ჩვეული სტილი ხო, ვიღაცამ თუ ნახველი ამოიღო სტუდიაში და მსგავსი რაღაცეები ანუ დავუშვათ სიგარეტს გაუკიდა. ხო. აი ეგეთ რაღაც შეიძლება გავუშვათ. მან ეხლა რა გავიგეთ? ბიჭო, მე მართლა სედატიურ მდგომარეობაში მაგდებს. ხო. მე რაღაც გონების არ არის გეძინება. ცოტა.